ნარგიზა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ გენდერისა და შეიარაღებული კონფლიქტების ურთიერთმიმართების საკითხზე. კონკრეტულად ქალები ომში, ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ვნახეთ არაერთი ფოტოამბავი თუ სტატია, როდესაც დაიწერა ქალებზე, რომლებიც შეუერთდნენ სამხედრო ძალებს ან მოხალისეობრივ ჯგუფებში გაერთიანდნენ, ასევე ორსული ქალები ვნახეთ, რომლებმაც მეტროში და სხვადასხვა სახის თავშესაფარში იმშობიარეს. მოგესალმებით მარიამ და მიესალმებით მას მაყურებელს. დიახ, სამწუხაროდ ეს არის უკრაინელი ქალების რეალობა ბოლო რამდენიმე დღეა, რასაც ვაკვირდებით ჩვენ და ჩვენთვის ძალიან მძიმეა ამ ყველაფრის შორიდან დაკვირვება. ასევე ამ ტექნოლოგიურმა განვითარებამაც და ზოგადად ამ თანამედროვე ტექნიკამ ეს შესაძლებელი გახადა, რომ ჩვენ ამას დიდი მასშტაბებით ხომ დავაკვირდეთ და უფრო დოკუმენტირებული მასალა ვნახოთ, რაც უფრო მზარდია ბოლო 10 წლის განმავლობაში, ვიდრე მაგალითად წინა 90-იან წლებში ამდენი მასალა არ ჰქონდა, ან იგივე 2008 წელს. რისი მომწრეც ვარ და რასაც ხედავთ, ნამდვილად ეს არის ქალების სხვადასხვა გვარი გამოცდილება და როლი შეიარაღებული კონფლიქტების დროს, და მნიშვნელოვანია ალბათ გავუსვათ იმასაც ხაზი, რომ ეს ქალები არ არიან მხოლოდ მსხვერპლები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მარიამ, არიან არა მხოლოდ, ან დავშოთ უპირისპირდებიან ომს არა მხოლოდ იარაღით, რასაც ხედავთ, ხო? რითაც ანგრევენ სწორედ ამ ტრადიციულ წარმოდგენას გენდერულ როლებზე, არამედ ისინი უიარაღოდაც უპირისპირდებიან მტერს. გარდა ამისა, ხედავთ ისინი როგორ ახდენენ და უშუალოდ სხვადასხვა აქტივობების ორგანიზებას, რაც არის რელევანტური, ხო, ომის წარმოების აორგანიზებენ დახმარებას, ჰუმანიტარულ დახმარებას, ასევე მშობიარობენ კიდევაც ამ ბუნკერებში, ზოგი თავშესაფრებში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის სექსუალური ძალადობის შემთხვევები და რომელიც მხოლოდ ბოლო წლების განმავლობაში გარკვეულ პერიოდში ჩაიწერა ომის ყველაზე მძიმე დანაშაულებებს შორის, იმიტომ რომ ზოგადად არც კი იყო აღიარებული მნიშვნელოვან დარღვევად თუ დანაშაულად. ხერსონის მაგალითზე გავრცელა და ოფიციალური ცნობები 4 მარტს, რომ დადასტურდა 11 ფაქტი და აქედან სამწუხაროდ 6 მსხვერპლი გარდაიცვალა. ის ფაქტები, რომლებიც დოკუმენტირებული იქნა მასშტაბურად 90-იან წლების შემდეგ, სწორედ ამას შესაძლებელი გახადა ის, რომ საერთაშორისო საზოგადოებამაც აღიარა, რომ ომის ბუნება ზოგადად შეიცვალა და ის უფრო მეტად ახდენს ზეგავლენას მოქალაქეებზე, მშვიდობიან მოქალაქეებზე, და სამიზნეებით ხშირად ხდებიან სწორედ მოწყვლადი ჯგუფები, მათ შორის ქალები. 2000 წელს სწორედ აი 90-იანი წლების მასშტაბურად დოკუმენტირებული გაუპატიურების შემთხვევების შემდეგ მიღებულ იქნა გაერომ უშრობის საბჭომ იყო რეზოლუცია 1325, რეზოლუციით აღიარა, რომ ეს ბუნება არის შეცვლილი, ტრანსფორმირებული ომის ბუნება და უფრო მეტი ზეგავლენა არის და უფრო მეტად არიან ქალები, გოგონები და ზოგადად მშვიდობიანი მოსახლეობა ამ ომის სამიზნე, და ესეთი მკვეთრი გამიჯნა არ ხდება. ეს რეზოლუცია არა მხოლოდ გაუპატიურების кейსებს და ბავშვათ გენდერული სექსუალური ძალადობის ბუნებაზე და მის უფრო გავრცელებაზე ამახვილებს ყურადღებას, ასევე ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ მშვიდობის პროცესებში არ არიან ქალები ჩართული. განსაკუთრებით იმ დევნილი საზოგადოებისთვის, რომელმაც გამოიარა ომი, რომ ბავშვები იყავი მაშინ 13-14 წლის, ძალიან რთული არის ამ გამოცდილების, უკრაინელი ხალხის ტრაგიკული ამბების და ამ კონფლიქტის დაკვირვება და ამ ამბების, ასე ვთქვათ, ერთგვარი მონაწილე ვართ, ხო, რამდენადაც ახლო არის ეს ჩვენთვისაც. აბსოლუტურად წარმოუდგენელი და მათთვის მოულოდნელი რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ და ცხოვრება უნდა დაიწყონ თავიდან, რაც არის ძალიან ძიმე და მათ ახლა სჭირდებათ სწორედ ადეკვატური და ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა საზოგადოებისგან, ჩვენგან, ყველასგან, სადაც ისინი აღმოჩნდებიან, რომელი საზოგადოებაც მათ მიიღებს